მოგესალმებით, დღეისათვის შემოგთავაზებ ტესტს. Სურათზე გამოსახულია ვარდი, რომელიც მოგითხრობთ თქვენი საუკეთესო თვისებების შესახებ. ყვავილები მოგითხრობენ ბევრ სასარგებლოს. საჭიროა მხოლოდ ამოირჩიოთ რომელიმე მათგანი, რომელიც ყველაზე მეტად მოგწონთ. დახედეთ სურათს და სწრაფად აირჩიეთ ერთ-ერთი. რაც უფრო სწრაფად აირჩევთ, მით უფრო ზუსტი იქნება შედეგიც. პირველი. წითელ ვარდს ირჩევენ ოჯახის მქონე და კეთილი ადამიანები. მათთვის მთავარია ნათესავებისა და ახლობლების კეთილდღეობა. ისინი ყოველთვის მზად არიან ყველაფერში, გვერდში დაუდგნენ და დაეხმარნონ თავიანთ ახლობლებს. ისინი ძალიან ზრუნველი ადამიანები არიან. ყოველთვის მოგისმენენ და მოგცემენ საქმიან რჩევას. ასევე არასდროს განგსჭიან. მეორე. წვანე ვარდს ირჩევენ ძალიან დაჭრილი და მგრძნობიარე ნატურები. ეს ხელოვანი ხალხია, რომელთაც თავისი ცხოვრება ვერ წარმოუდგენიათ ხელოვნებისა და შთაგონების გარეშე. ისინი ადვილად ნაწყენდებიან, უბრალო რამის გამოც კი. აბსოლუტურად უკონფლიქტოები არიან. მათ შეუძლიათ ნებისმიერ კომპრომისზე წასვლა პრობლემის ასაცილებლად. მესამე. ვარდისფერ ვარდს ირჩევენ ძალიან მიზანდასახული და საკუთარ თავში დარწმუნებული ადამიანები. ისინი ყოველთვის იღებენ იმას, რისკენაც მიისწრაფიან და რაზეც ოცნებობენ. მათ არაშინებთ ცირთულეები და იციან, რომ ყველაფერი შეიძლება გადაჭრა და შეასწორო, თუ იმოქმედებ ჭკუით. მათ კარგად აქვთ განვითარებული ინტუიცია და ყოველთვის უსმენენ შინაგან ხმას. მეოთხე. ფერად ვარდს ირჩევენ პასუხისმგებელი და წესიერი ადამიანები. ისინი არასდროს ღალატობენ მათ, ვინც ერთხელ უკვე დაეღრთნო. ისინი ოცნებობენ მთელ მსოფლიოში მშვიდობა იყოს. ასევე მზად არიან იმუშაონ დღე და ღამე, რათა მიაღწიონ სასურველ შედეგს. მათ საერთოდ არ შეუძლიათ დაისვენონ. მეხუთე. ყვითელ ვარდს ირჩევენ ძალიან ცნობისმოყვარე ხალხი. მათთვის ყველაზე მთავარია ახალი ინფორმაციების მოძიება და უიღბლოდ თვლიან იმ დღეს, როდესაც ახალს ვერ შეიტყობენ. ისინი ხელოვანი ხალხია, რომელთაც თავში უამრავი არარეალიზებული იდეა აქვთ. ხანდახან მათი ყველა ჩანაფიქრი ისე ვერ ჩება ჩანაფიქრად, რადგან ისინი დარწმუნებულნი არ არიან თავიანთ შესაძლებლობებში. მეექვსე. ლურჯ ვარდს ირჩევს ის, ვინც ძალიან დაღლილია ყოველდღიურობისგან. გადაღალა რუტინა. მათ აუცილებლად ჭირდებათ დასვენება, თუნდაც რამდენიმე დღით. ეს ის ხალხია, რომლებიც გამუდმებით იმყოფებიან მღელვარე მოუსვენარ მდგომარეობაში. მათ დაუგროვდათ ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც საჭიროებს შეუფერხებელ გადაჭრას. მთავარია თავს ძალა არ დაატანონ და ყველაფერს მიაღწევენ. ეს გახლდათ ტესტი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი არხი, შეგიძლიათ გამოიწეროთ და ასევე შემოგვერდეთ ტაროს მოყვარულთა ჯგუფში მსურველები, მხოლოდ ჩემოსვლისას უნდა შეავსოთ კითხვარი, თუ გნებავთ, რომ დაიშვათ ჯგუფში. გვადლობთ.